ორას ქვეყნის დელეგაცია გაეროში ატომური იარაღის გავრცელების საკითხის შესახებ სასაუბროდ შეიკრიბა. შეხვედრა ყოველ 5 წელიწადში ერთხელ იმართება და ატომური იარაღის გავრცელების შესახებ ხელშეკრულებას ყოველ 5 წელიწადში ერთხელ ამყარებს. თუმცა ამჟამად ნიუ-იორკში გამართულ კონფერენციას ჩრდილს ირანის გადაუჭრელი ატომური პრობლემა აყენებს. ირანის პრეზიდენტმა ბოლო წუთებში გადაწყვიტა კონფერენციას დასწრებოდა და დაეცვა საკუთარი ქვეყანას შეერთებული შტატების განცხადებისგან, რომლის თანახმადაც ისლამური სახელმწიფო ატომური არსენალის მშენებლობას აპირებს. ატომური იარაღის გავრცელებლობის შესახებ შეთანხმება მნიშვნელოვან გარიგებას წარმოადგენს, რომლის თანახმადაც სახელმწიფოები, რომლებიც ატომურ იარაღს ფლობენ, შემცირების შესახებ პირობას დებენ, ხოლო ისინი, რომელთაც ატომური მარაგი არ გააჩნიათ, მომავალში ატომური იარაღით დაინტერესებას უარყოფენ. საბოლოო ჯამში ორივე მხარე ატომური იარაღის მშვიდობიანი მიზნებისთვის გამოყენების პირობას დებს. შეერთებული შტატები ხელმძღვანელობს ატომური იარაღის გავრცელებლობის შესახებ შეთანხმების ზომების გაძლიერებას ირანის წინააღმდეგ, რომელსაც ახლახან მრავალი ატომის მარაგის არამშვიდობიანი მიზნებისთვის გამოყენებაში დასდეს. ისლამური სახელმწიფო შტატების ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს და კონფერენციაზე დასწრება სწორედ იმ მიზნით გადაწყვიტა, რომ საერთაშორისო საზოგადოება ირანის ბირთვული მარაგის მშვიდობიანი მიზნებისთვის გამოყენებაში დაარწმუნოს.